ქართულ რეალობაზე დაფუძნებული პრაქტიკული ისტორიები თვითგანვითარებაზე, გაყიდვებსა და პოზიტიურ აზროვნებაზე თამარ კანაშვილმა წიგნში „წიგნზე მეტი“ გაერთიანა. სახელწოდება სიმბოლურია. „წიგნზე მეტი“ გულისხმობს, რომ აღნიშნულს ადამიანის ანუ მკითხველის ცხოვრების უკეთესობისკენ შეცვლა შეუძლია. წიგნი ორ ნაწილად არის დაყოფილი. პირველი ნაწილი დათმობილია წრფელ ისტორიებზე გამოცდილებიდან და გამოცდილებაზე. მეორე ნაწილი კი ინტერვიუების სერიას ეთმობა საინტერესო, განსხვავებულ და წარმატებულ ადამიანებთან. თავიდან ეს წიგნი იყო გაყიდვებზე, შემდგომ ეს ყოველფერი გაყიდვებს გაცდა და წიგნი არის თვითგანვითარებაზე. წიგნის მთავარი მკითხველი არის ის ადამიანი, ვინც ეძებს ცვლილებებს ცხოვრებაში და სურს, რომ მეტი ინვესტიცია ჩადოს საკუთარ თავზე, მეტად იმოქმედოს, დაექსპერიმენტოს ახალ-ახალი, ასე ვთქვათ, რჩევები და წიგნი უსვავს მას რამოდენიმე შეკითხვას. წიგნზე მეტი, იმიტომ ქვია, რომ მას მეც ხდის ის მკითხველი, რომელიც ამას პრაქტიკაში განახორციელებს. რა შეცდომები დაუშვიათ წარმატებულ ადამიანებს, რა გზა გაიარეს და რა მარცხი შეხვდათ ცხოვრებაში? ამ კითხვებზე პასუხი წიგნში „წიგნზე მეტი“ ამოიკითხავთ. ეს კი შესაძლებლობაა იმისა, რომ იმავე შეცდომები თავად აღარ დაუშვათ. თითოეული გვერდი ამ წიგნისა არის რაღაც სიბრძნით, ასე ვთქვათ, გაჯერებული. და მე ვიტყოდი, რომ აი ამ წიგნის წაკითხვა, იცი, ყველასთვის ღირს, როგორც ახალგაზრდებთვის, ისე ხანშესული ადამიანისათვის. რატომ? აი ვერ დავიჯერებ, აი ვერ ვიჯერებ, რომ აი თაკოს შეეძლო ამდენი სიბრძნის ფრქვევა. ჩემს ანუ თორნიკეტ კურსზე ამ წიგნში წაიკითხავენ ესეც საინტერესო ფაქტებს, როგორიცაა, როგორ მივახციოთ წარმატება, გარდა შრომისა რა გჭირდება იმისთვის, რომ წარმატებას მივახციოთ, და გარდა ამისა რა არის პერსონალური ბრენდინგისთვის საჭირო იმისათვის, რომ ჩვენ კარგად გავიყიდოთ, რადგანაც ადამიანი, ისევე როგორც წიგნი, ისევე როგორც ნებისმიერი პროდუქტი, გაყიდვადი უნდა იყოს. თამარ კანაშვილს ნამუშევარი აქვს 24-ზე მეტ კომპანიაში. 400-ზე მეტი ტრენინგი აქვს ჩატარებული 100-მდე კომპანიასთან. განხორციელებული აქვს 25-ზე მეტი პროექტი და არის საერთაშორისო ტრენერთა ტრენერი და ამჟამად ტრენერთა ასოციაციის დამფუძნებელი. ამ წლების განმავლობაში დაგროვებული გამოცდილება კი თამარმა წიგნში „წიგნზე მეტი“ გვიამბო.